17 აგვისტოს ბათუმში ჩატარდება უფასო მედიტაციური წმენდითი პრაქტიკა. აღნიშნულ პრაქტიკას გავუწვევი პირადად მე და მე ჩავატარებ, ვისაც სურვილი გაქვს შეგიძლიათ დაესწროთ. აღნიშნულ ვორქშოპზე შეხვედრაზე 17 აგვისტოს ასევე იქნება ფსიქოლოგიური საკითხები განხილული, ვისაც გაინტერესებს თვით ჩაღრმავება, გარკვეული კითხვები გაქვთ და პასუხები გაინტერესებთ და არ იცით ზუსტად რა გააკეთოთ, როგორ მოიქცეთ, აღნიშნული შეხვედრა ნამდვილად მოგცემთ ამის შესაძლებლობას, რომ გახსნათ თქვენი გული, უფრო მეტად ჩაიხედოთ ღმერთს საკუთარ თავში, გაისუფლავოთ ენერგიები, გაიტანოთ ნეგატივი თუ კი რაიმე გაქვთ დაგროვებული. რა თქმა უნდა, ეხლა ეს ერთჯერადია და ძალიან ესეთი ღრმა არ იქნება, მაგრამ გარკვეულ სიმსუბუქეს, სიმშვიდეს, შინაგან ბალანსს და ჰარმონიას დაგიბრუნებთ. ეს დღევანდელი დღე, 17 აგვისტო, ვისაც სურვილი გაქვთ, შეგიძლიათ მომწეროთ კომენტარებში სიტყვა ბათუმი ან პირად შეტყობინებაში მომწეროთ და დეტალებს ყველაფერს გაგაცნობთ პირადად. მადლობა ყურადღებისთვის და გელოდებით 17-ში ბათუმში.